ეს არის ინტენსიური ბაღი MM6-ი საძირეზე არის დამყნობილი. ო საშუალო ზრდის, ეს უკვე მაქსიმალური პიკია, რაც თქვენ ხედავთ, სადაც 3-4 ნახევარ მეტრაზე უკვე ასულია. მე 5 წელია უკვე თითქმის წელს აი ველოდები მაქსიმალური მოსავალს. სანამ იბერება კვირტი, უნდა ჩატარდეს გასხლა. გასხლის ორი მეთოდი არის, რომელიც ერთი არის ლიდერული ტოტი, რომელიც უნდა დარჩეს, არის ჯამური. მაგრამ ჯამური ამ ტიპის ბაღებისთვის იმდენად მისაღები არ არის. თუ ძალიან დიდი ბაღი არა გაქვს, დროში ჩაეტევი, ჯობია მარტის თვეში რომ მოხდეს გასხლა. როცა ტემპერატურა უკვე 10 გრადუსამდე გათბება, უკვე შეიძლება ფარიანების საწინააღმდეგ მინერალური ზეთით პირველი წამლობა თუ ჩატარდეს. აი მის მე უკვე სპილენძოვანი, აი მე მაგალითად კუპერვალით წამლავ 3%-იანი, სანამ კვირტი ისევ ფოთოლი გამოდის. Ну მე უკვე ფუნგიციდები და ინსექტიციდები ყოველ მე-15 დღე. ახლა იმდენავს ეს ფოთლებიდან ნარჩენებისგან გასუფთავება, ეს გასუფთავდება სულ მაგაზე სოკოვან დაავადებების ბუდეა, მოკლედ ეგ უნდა გამოვიდეს აქედან. თუ დიდი ბაღია, მაშინ აი რიგებში უნდა შეიტანო ტოტალური ჰერბიციდი, რომ ბალახი არ ამოვიდეს. შეთეთრება საერთოდ აი პირველი ტოტებისა და საიდანაც ისხება, იქამდე შეიძლება. მავნებელი ნაკლებად მოძრაობს და თან თვითონ მზეზეც არ ცხელდება, არც სტაბილური ტემპერატურაც ნარჩუნებს. ყვავილობის მერე პირველი მოცვა ჩატარდება და პირველი მოცვის დროს შემოაქვს კომბინირებული სასუქები. იმიტომ მაგის გარეშე არ გამოვა.